ევროვიზიას რაც შეეხება, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ევროვიზია ზოგადად ყოველთვის მინდოდა მე. ანუ ბავშვობიდან მინდოდა და აი სულ რაღაცა იქ წარმოდგენებში მქონდა ხოლმე, როგორ წარვადგენა, ჩემი ნომერი როგორია, ხო იცი, რომ წარმოიდგე ხოლმე. ფიქრობდი ამაზე? აი, ფიქრობდი ხოლმე, კი ბატონო, გეგმავდი, მაგრამ აი ყველაზე სწორედ რომ მეც ესე ვფიქრობ, არის ეხლა, ანუ აი ჩემი გამოცდილება რაც დავაგროვე, ზუსტად ეხლა არის სწორედ, რომ იმიტომ რომ ანუ ამ კონკურსში ძალიან ბევრი ქვეყანაა ჩართული და ბევრი ქვეყნიდან უკვე მიცნობენ მე. სიმღერას რაც შეეხება, ჩვენ გამოცხადებული გვაქვს კონკურსი, სიმღერის ძალიან ბევრ სიმღერას ვიღებთ ყოველ დღე, რაც გამოცხადდა უკვე, მაგრამ სიმღერა მინდა რომ იყოს ძალიან ცეცხლოვანი, არ მინდა რომ ავდეს, მინდა რომ ბავდეს კიდევ ისეთ სიმღერებს, როგორმაც უკვე დაიმარჯვა მანდ. მინდა რომ იყოს ძალიან განსხვავებული, თუმცა ძალიან დიდი შრომარი ამ ყველაფერში საჭირო და ჩემი ძალიან დიდი გუნდი იმუშავებს ჩემს ნომერზე, იმიტომ რომ ეს მარტო სიმღერა არ არის. აქ უნდა იყოს სცენოგრაფია, ქორეოგრაფია, კოსტიუმები, შენი სტაილინგი, აბსოლუტურად ყველაფერი იმარჯვებს რა, ანუ საბოლოოდ აი კარგად შეკრული. ბევრი კომპონენტი. რა თქმა უნდა, სიმღერა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაფერს გავა კეთებ, რომ სიმღერა იყოს ისეთი, რომ აი მე ძალიან კომფორტულად ვიგრძნო თავი და ასევე რომ იგრძნობოდეს, რომ ან გაიტებას უწინასწარმეტყველებდნენ სიმღერას. პოტენციალი ქონდეს. კი, აუცილებლად და მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ძალიან კარგი ნომერი უნდა შევთავაზო. ნუ მე ყოველ შემთხვევაში ჩემს მაქსიმუმს ჩავდებ. შენ თქვი დასაწყისში, რომ ბევრი წელი ვფიქრობდე და სულ ოცნებობდი როგორი იქნებოდა ჩემი ნომერიო და შესაბამისად სავარაუდოდ რაღაცა მონახაზიც გაქვს და აპირებ, რომ სცენოგრაფია იქნება თუ ქორეოგრაფია, გარკვეული შენი შტრიხები შეიტანო. რა თქმა უნდა, მუშაობ გუნდთან ერთად ამ მიმართულებით უკვე. კი, და ძალიან კარგი გუნდი მუშაობს ხოთა შორის ევროვიზიაზე და ყველას მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, რომ აი ჩვენს ქართველებს აი ნათიებს და მთელ შემოქმედებით ჯგუფს პირველი არხის დირექტორის ჩათვლით, იმიტომ რომ მართლა ძალიან აი კომფორტული ადამიანები არიან, რომ აი მაგალითად გვაქვს იდეა, ხო, და ამ იდეას განვიხილოთ, ის კი არა რომ ვიღაცას არ მოეწონება და არა მოეწონება, ხო, განვიხილოთ, მე როგორც ასე მე განვიხილავ მაგალითად პროდიუსერის იდეას და ანუ ერთმანეთს აი ესე ყოველთვის ვეხმარებით და ერთად იბატონ და ერთად ვწყვეტ ყველაფერს და სწორედ ამიტომ არის რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად გუნდში როგორი ადამიანები ყავს და როგორ მუშაობთ ერთად და საბოლოოდ უკვე კარგი ნომერი გამოდის ძალიან, თუმცა ძალიან მინდა, აი გულით მინდა რომ საქართველო ძალიან წარმატებით წარსდგეს დღეს წელს ევროვიზიაზე. ძალიან მინდა. ყველთან ყველა განსაკუთრებით რაღაცნაირად ელოდება, არა მარტო ქართველები, არამედ უცხოელებიც. ძალიან დიდი მოლოდინია და მინდა რომ ეს მოლოდინი გავამართლო.